New Hospitals-ის რუბრიკით ვაგრძელებთ ტრადიციულად ეთერს გულს სისხლის მოძრავებელ ტუმბოს 4 სარქველი აქვს, რომლებიც სისხლის ერთი მიმართულებით დინებას უზრუნველყოფს. დაზიანებული სარქველები სათანადოდ ვეღარ იღება და იხურება, რაც ჯანმრთელობის პრობლემებს იწვევს. ორტის სარქლის პათოლოგიები ეს იქნება ის თემა, რომელზეც ეხლა ვისაუბრებთ, როგორია ქირურგიული და ინტერვენციული მკურნალობა და მისი შედეგები როგორია. ამ თემაზე სასწრაფოდ შემოგვიერთდა ექიმი კარდიოლოგი თამარ ნარმანია. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად, ძალიან საინტერესოა ხოლმე ამ თემაზე ჩვენი მაყურებლისთვის საუბარი. რამდენად ვიცით საერთოდ რაზე ვსაუბრობთ, ეგ ცალკე საკითხია და ალბათ ეს რუბრიკაც ემსახურებათ რომლებიც ამარელებას. და პირველი შეკითხვა ასეთ იქნება, რა როლს ასრულებს ზოგადად აორტის სარქველი ადამიანის ორგანიზმში და რა პათოლოგიები შეიძლება შეგვხვდეს ამ მიმართულებით? მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. აორტის სარქველი წარმოადგენს გულის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს სარქველს, რომლის მეშვეობითაც ხდება სისხლის გადადინება ჟანგბადით მდიდარი სისხლის ნაკადის მარცხენა პარკუჭიდან აორტაში. აორტა არის გულის მთავარი სისწარღვი, საიდანაც ხდება თავის ტვინის, ორგანოების, ქსოვილების მომარაგება სისხლის და საკვები ნივთიერებებით. არის ძალიან მნიშვნელოვანი. აორტის სარქველი უნიშნულოვანესი, ერთ-ერთი უნიშნულოვანესი სარქველია. ის წარმოადგენს გულის სარქლოვანი პათოლოგიების უდიდეს ნაწილს, აორტის პათოლოგიები. აორტის სარქველი გულის ციკლის მუშაობის პარალელურად პერიოდულად იხსნება და იღება. უშუალოდ პათოლოგიური აორტის სარქლის პათოლოგიები დაკავშირებულია აორტის სარქლის გახსნის პრობლემასთან და დახურვის პრობლემასთან. მაყურებლისთვის რომ უფრო გასაგები იყოს, გულის თითოეული ციკლის დროს აორტის სარქველი მაქსიმალურად იხსნება, რომ სისხლის დიდი ნაკადი გადადინდეს თავის ტვინში, მოხდეს სისხლის მომარაგება მთელი ორგანიზმის, ასევე ის უნდა დაიხუროს ძალიან მჭიდროდ იმისთვის, რომ სისხლის უკუნაკადი არ განვითარდეს გულის მიმართულებით. იცით რა, ამ ძალიან სარქლის დაავადებები ალბათ ბევრია, მე რაც მსმენია და ჩემ გარშემო გამიგია, ეს ძირითადად აი მაგალითად არის ხოლმე დღენაკულ ბავშვებზე სარქველი არ დაიხურა გამიგია, ხო? რაღაცა მსგავსი მე ძალიან დილეტანტურად გამიგია, თუმცა რა სიმპტომებით ვლინდება ძირითადად ესეთი პათოლოგიები და დაავადებები? თვითონ დაავადება ვლინდება გულის უკმარისობის კლინიკით. ეს არის ადვილად დაღლა, გოშინი ფიზიკური დატვირთვის დროს, რომელიც პაციენტებთან პერიოდულად პროგრესულ ხასიათს ატარებს. შეიძლება კონდეს პაციენტს გულის ცემის აჩქარება, არითმია, დისკომფორტი და სიმძიმე გულმკერდის არეში. ბოდიში, აქ უნდა შეგაწოდოთ. ეხლა თქვენ ესეც საუბრობთ. ცოტა მაშინებს და რატო? იმდენად ყოველდღიური სიმპტომი შეიძლება იყოს, ეგ აი მაგალითად მალე ვიღლების შეძიმა, ვიღაცამ თამბაქოს მოხმარებას დააბრალოს პირობითად, ან დააბრალოს იმას, რომ კარგად არ ეძინა, ხო? ან გულის აჩქარება. სადღაც მიჯნა გადის სხვაობის, აი შეიძლება სიხშირე, ან შეიძლება ქრონიკულობა, რას ვაქცევთ ყურადღებას, რომ კითხვა დავსვათ? თვითონ მოგმართოთ. ამ შემთხვევაში პაციენტმა პირველ რიგში ყურადღება უნდა მიაქციოს თვითონ დაავადების პროგრესირების საკითხს და ასევე პერიოდულად უნდა მოხდეს სკრინინგული კვლევების ჩატარება. ასაკთან ერთად სკრინინგის ინტენსივობა უნდა მოიმატოს. ახალგაზრდა ასაკშიც რეკომენდირებულია, რომ პაციენტს კონდეს ჩატარებული შესაბამისი კვლევები, თუ მას აქვს ზემოთ აღნიშნული ჩივილები. თვითონ პაციენტის მხრიდან ან დაავადების დიაგნოსტიკა თავისით ვერ მოხდება, უნდა მოხდეს ექიმთან მიმართვის საფუძველზე და შესაბამისი კვლევის ჩატარების შემდგომ. აი, რა კვლევებია ეს და როგორ და რომელი სადიაგნოსტიკო საშუალებებით ხდება თქვა ამ დაავადების გამოვლენა? ოქროს სტანდარტი ამ დაავადებების დიაგნოსტიკაში არის ეხოკარდიოსკოპია, რომელიც იძლევა საშუალებას დავადგინოთ თვითონ სარქლის ფუნქციონირება, მისი სტრუქტურა და შევაფასოთ გულის მუშაობის პარამეტრები ამ შემთხვევაში. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სტანდარტული მეთოდი, ასევე არსებობს დამატებითი კვლევები, ეს არის გულის MRI კვლევა, CT კვლევა და ანგიოგრაფია, თუმცა ოქროს სტანდარტს ადამიანისთვის, რომელსაც პირველადაც სურს, რომ გამოიკვლიოს ეს საკითხი, წარმოადგენს რასაკვირველია ეხოკარდიოსკოპია. ხო, იდეაში ერთი არის, რომ ჩვენ უნდა მივაქციოთ ყურადღება ჩვენ სიმპტომატიკას და მე ამის მერე რამდენი დავიღლები პირველი თქვენ გამახსენდებით, რომ თქვენთან უნდა მოვიდე, მაგრამ მეორე სწორი დიაგნოსტიკა და დიაგნოსტიკის მეთოდები. ხო, რა კვლევებით გავდივართ პათოლოგიებზე, რამდენად რთული პროცედურა, რამდენად მარტივი პროცედურა უნდა გვეშინოდეს, არ გვეშინოდეს და როდის მოვდივართ რა კვლევებზე, ეს არის დამშოვი. ამ შემთხვევაში ძალიან მარტივია პაციენტისთვის ამ საკითხის გარკვევა, პაციენტს არ უნდა შეეშინდეს ამ კვლევების, ეს არის სტანდარტული მიმართვა კარდიოლოგისთვის ამბულატორიულ ვიზიტზე, მისი ჩივილების წარდგენა თუ ეს არსებობს ამ შემთხვევაში და შესაბამისი კვლევების ჩატარება. მაგალითად, ეხოკარდიოსკოპიის, რომელიც აბსოლუტურად დისკომფორტის გარეშეა პაციენტისთვის და საჭიროა რომ გარკვეული
გარკვეული პერიოდულობით ჩატარდეს ამბულატორიულად და შემოწმდეს სარქლოვანი პათოლოგიების არსებობა არ არსებობა. კურნალობის მეთოდებზე მინდა გადავიდეთ და ალბათ მისი თანამედროვე გამოვლინებები შესაძლებელია თქვენს კლინიკაში. კურნალობის მეთოდი აორტის სარქლის პათოლოგიების შემთხვევაში დამოკიდებულია თვითონ პათოლოგიის ხარისხზე ამ შემთხვევაში. თუ ჩვენ საუბრობთ მსუბუქი და საშუალო ხარისხის პათოლოგიების შემთხვევაში აქ არის მოწოდებული მედიკამენტური თერაპია და დაკვირვება დინამიკაში და კარდიოლოგის მეთვალყურეობა. თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ გვაქვს მძიმე ხარისხის პათოლოგია, მაგალითად აორტის სარქლის მძიმე ხარისხის შევიწროება, ან გვაქვს აორტის სარქლის მძიმე ხარისხის ნაკლოვანება, როცა სარქლის დახურვის ფუნქცია დარღვეულია, ამ შემთხვევაში პაციენტმა ამ შემთხვევაში მეთოდი არის რამდენიმე. ნიუ ჰოსპიტალი ამ შემთხვევაში წარმოადგენს მულტიპროფილურ, პოლიპროფილურ კლინიკას, რომელსაც გააჩნია ყველა კვლევის მეთოდი და ყველა მკურნალობის მეთოდი, რაც კი არის მოწოდებული როგორც ევროპის, ასევე ამერიკაში. ჩვენ კლინიკაში კეთდება როგორც ღია ქირურგიული ჩარევები ამ მიმართულებით, ასევე ეს არის ტრანსკათეტერული სარქლის იმპლანტაციები და შემდგომი ინტენსიური მეთვალყურეობა და დაკვირვება არის მოწოდებული უკვე უშუალოდ კარდიოლოგის მხრიდან. ხო, შეგვიძლია თამამად ვთქვათ ის, რომ აი ნიუ ჰოსპიტალში არსებული კვლევები, კურნალობის მეთოდები და ასე შემდეგ არის ის სტანდარტი, რომელიც საძებელთაც შეიძლება ჩვენ უცხოეთში აღარ მოგვიწევს და სხვა, არამედ ლოკალურად ადგილზე უკვე გვაქვს. და დავზოგოთ დრო, ენერგია, ფინანსები და მივიღოთ იგივე შედეგი. რასაკვირველია. ამ შემთხვევაში საბედნიერო ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ გვაქვს ყველა სერვისი, რითიც რაც კი შესაძლებელია ზოგადად ამ მიმართულებით ჩატარდეს. მათ შორის აორტის სარქლის პათოლოგიები ძალიან ხშირად არის კომბინირებული აორტის პრობლემებთან, აორტის ანევრიზმებთან. ამ შემთხვევაში ტარდება ჩვენ კლინიკაში ძალიან დიდი მასშტაბის ქირურგიული ჩარევები, როგორიც არის აორტის სარქლის პროტეზირება ასწვრივ აორტასთან ერთად, ეგრეთ წოდებული ბენდალის პროცედურა და ტავი, ეგრეთ წოდებული ეს არის აორტის სარქლის იმპლანტაცია ბარძაყიდან მიდგომით განაკვეთის გარეშე, რომელიც ძალიან ატრაუმულია და პაციენტი მალე უბრუნდება ცხოვრების ჩოულ რეჟიმს და არ საჭიროებს რეაბილიტაციას. ალბათ რომ ამას ხაზი გაუსვათ, როგორი აი ამ კურნალობის შედეგები ზოგადად როგორია? შედეგები ჩვენ უკვე მრავალი წელია ვაკვირდებით ამ პაციენტებს ამბულატორიულად და შედეგები არის შესანიშნავი. პაციენტები დაუბრუნდნენ ცხოვრების ჩოულ რეჟიმს, მათ აღარ აღენიშნებათ ის ჩივილები, რითიც მოგმართეს, გულის უკმარისობის კლინიკა დააღლა, ქოშინი, ფიზიკური დატვირთვის შეუძლებლობა, თვითონ ფიზიკური დატვირთვის მიმართ ტოლერანტობა გაიზარდა და პაციენტები მშვიდად აგრძელებენ ცხოვრებას. რასაკვირველია ჩვენ მათ მეთვალყურეობთ პერიოდულად წელიწადში ორჯერ ვნახულობთ მათ მონაცემებს, თუმცა ზოგადი შორეული შედეგები არის საბედნიერო ძალიან კარგი. იმდენი შეკითხვა მიგროვდება ხოლმე, არ ვიცი რამდენად მეყოფა, მაგრამ მე დავსვავო. დამარიცით რა არის საინტერესო? ამ აორტის დაავადებებს და პათოლოგიებს, რაც ჩვენს ქვეყანაში ყველაზე მეტად შეიძლება იყოს გავრცელებული, ასაკობრივი ჯგუფები თუ ყავს გამოკვეთილად ან სქესთაშორის სხვაობა თუ არის და ასევე მინდა გკითხოთ, აი არც ამაზე მიპასუხებთ, ისიც აუხსნათ, ამის გამომწვევი მიზეზები რამდენად ცნობილია თქვენთვის სპეციალისტების, ეს შეიძლება არაჯანსაღი ცხოვრების წესი იყოს, მაგალითად თამბაქოს მოხმარება, ალკოჰოლის მოხმარება, არ ვიცი, თუ უფრო მეტად თანდებია ხოლმე და გენეტიკურია დაუშვათ. თვითონ დაავადება, აორტის სარქლის დაავადებები უხშირესად განპირობებული არის სხვადასხვა მიზეზებით. შეიძლება იყოს გენეტიკური ფაქტორები, მაგალითად ძალიან ხშირია ორკარე და აორტის სარქველი. ნორმაში ჩვენი სარქველი უნდა იყოს სამკარე და მოსახლეობის დაახლოებით 2%-ს აქვს ორკარე და აორტის სარქველი. ამ შემთხვევაში თვითონ დაზიანება სარქლის ხდება ადრეულ ასაკში და მისი გამოვლენა, მისი პათოლოგიის გამოვლენა ხდება ბევრად ადრე, ვინმე ჯანმრთელ ადამიანებში სამკარიანი სარქლის შემთხვევაში. რასაკვირველია, გარკვეულად არის შეჭიდული ეს დაავადება, ან მამაკაცებში უფრო ხშირად ვითარდება დაავადება, ასევე 60 წლის ზემოთ გაცილებით ხშირია. მიზეზები, რომელიც ცნობილია ამ ეტაპზე ექიმებისთვის, ეს არის რამდენიმე ფაქტორი. პირველ რიგში ეს არის თვითონ დეგენერაციული დაავადებები, ასაკთან ერთად განვითარებული, როდესაც სარქლის კარიდების გასქელება, მისი კალციფიკაცია ხდება, ასევე არის რევმატიული დაავადება, არის თვითონ ინფექციური დაავადებები, რომელიც შეიძლება პაციენტმა გადაიტანოს, მაგალითად ინფექციური ენდოკარდიტის შემდგომი მდგომარეობები, ასევე არის სხვადასხვა დაავადებები, რომელსაც უფრო ხშირად ახლავს აორტის სარქლის პათოლოგიები, მაგალითად მარფანის სინდრომი და მიზეზები შეიძლება იყოს, როგორც ზოგადად
ათეროსკლეროზული დაავადება, მწვერვალობა, არტერიული ჰიპერტენზია, ეს არის ხელშემწყობი ფაქტორები, რომელსაც შეუძლია რომ სარქლის დაავადების პროგრესირება განაპირობოს ამ შემთხვევაში. სხვა ყველა დაავადებასთან მიმართებით აქაც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადრეულ სტადიაში გამოვავლინოთ პრობლემა. რას ვაკეთებთ ამაზე? თქვენ ახსენეთ ხო შემოწმების ეს ადრეულ სტადიაზე გამოვლენის მიზნებისთვის როგორი არის კულტურა, როგორი უნდა იყოს ჯერ ახლა დავუწყოთ როგორი არის მე ვთქვა. რამდენ ხანში ერთხელ ვიზიტი, მაგალითად კიდევ ვიმეორებ აქაც მნიშვნელობა აქვს ქალბატონები მოგმართავენ თუ მამაკაცები ამასაც აქვს მნიშვნელობა მათთვის სხვადასხვა სიხშირეა თუ ერთნაირია გამოვლენა. მაშინაც კი თუ პაციენტს არ აქვს რაიმე ჩივილი მნიშვნელოვანი, სასურველი არის რომ მას ზოგადად ახალგაზრდა ასაკშიც ერთხელ მაინც კონდეს შემოწმებული თვითონ გულის სარქლოვანი პათოლოგიების რო ხომ არ არის რაიმე პრობლემა და მით უმეტეს იმ ადამიანებში რომელსაც აქვთ რაიმე ტიპის ჩივილები, სასურველია რომ კარდიოლოგის მიერ შეფასდეს, ეხოსკოპიურად ინახოს და შემდგომ უკვე დაიგეგმოს მონიტორინგი ამ სიტუაციაში. საერთოდ ჯამში ასაკთან ერთად უნდა მოხდეს თვითონ მონიტორინგის მეტი სიხშირით ვიზიტი კარდიოლოგთან. რა სიხშირით არის რეკომენდებული რომ თქვა ზოგადად 60 წლის ზემოთ მსგავსი რამე რეკომენდირებული არის რომ წელიწადში ორჯერ მაინც შემოწმდეს, ინახოს ხომ არ არის რაიმე მნიშვნელოვანი პათოლოგია და თუ არის მაგ შემთხვევაში ინდივიდუალური გეგმადგება, რის მიხედვითაც უკვე პაციენტთან ჩვენ ვმუშაობთ გარკვეულ გეგმას ვსახავთ, როდის უნდა გაკეთდეს კვლევები, დამატებით ხომ არ არის რაიმე საჭირო და ასე შემდეგ. ეს უკვე ძალიან ინდივიდუალურია. დაახლოებით 3 წუთამდე გრჩება და კიდევ ერთი კითხვა მინდა მოვასწრო, რამდენად აი ამ დაავადებების და პათოლოგიების რამდენად დიდი ნაწილი მოდის ქირურგიული ჩარევით აღმოფხვრას და არის თუ არა ვერსიები რომ მაგალითად ადრეულმა გამოვლენა შეიძლება ძალიან მარტივად ჩაატაროს ყოფილი მედიკამენტოზური კვლევით არ ვიცი თუ სირთულე რამდენად არის მიბმული ადრეულ გამოვლენაზე ამის თქმა უნდა. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ვსაუბრობთ ადრეულ გამოვლენაზე, ხდება პაციენტის მკურნალობის დროული დაგეგმა, დროული სტრატეგიის განსაზღვრა, თუ ამ შემთხვევაში რეალურად გართულებას მაინც ალბათ. ამ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ ვიცდენთ თავიდან იმ გართულებებს, რომელიც გვიან გამოვლენის შემთხვევაშია, როდესაც უკვე გულის კუმშვადი ფუნქცია ირღვევა, გულის კუნთი მნიშვნელოვნად სქელდება, ხდება პარკუჭის ანუ გადიდება ზომაში, ეგრეთ წოდებული პარკუჭის დილატაცია, რა დროსაც შესაძლებელი არის შორს წასულ შემთხვევებში ქირურგიული ჩარევის ჩატარება საერთოდ შეუძლებელიც იქნას, რაც ამ შემთხვევაში დაკავშირებულია პაციენტისთვის ძალიან მძიმე გულის უკმარისობასთან და მისი ცხოვრების მკვეთრ გაუარესებასთან და სამწუხაროდ ცუდ გამოსავალთანაც კი თუ ეს ძალიან პროგრესირებს. ამიტომ დროული დიაგნოსტიკა პაციენტს აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ თავიდან აირიდოს ეს გართულებები, დროულად გაიკეთოს ჩარევები, რომელიც საჭიროა ამ შემთხვევაში და შემდგომ მეთვალყურეობით გააგრძელოს შვიდად ცხოვრება. ეს თქვენს გეხმარებათ, იმიტომ რომ ერთი არის რომ ნიუ ჰოსპიტალში საბედნიეროდ არის შესაძლებლობები ტექნიკურიც, კვლევითიც და ასე შემდეგ, რომ ჩვენ ვიყოთ დაცულები, ამის მიღმა ტექნოლოგიების მიღმა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სპეციალისტები იდგნენ, ისეთი რომლებიც ამ ტექნოლოგიის დახმარებით ჩვენს გვერდით იდგნენ და ესეც არის თქვენთან და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. თავარი არის ალბათ ჩვენს მაყურებელს შეჯამების სახით რო უთხრათ, რომ კულტურაში დავინერგოთ და ჩვევაში ის რომ ხშირად გადავემოწმოთ. არ ვიყოთ ასაკზე ალბათ დამოკიდებული, რა დროს ჩემი გულის გადამოწმებაა, ხო? და რაც უფრო კულტურულები და დისციპლინარულები ვიქნებით ამ კუთხით, მით უფრო დაცულები ვიქნებით. სწორად მესმის. ნამდვილად ესეა, ცხოვრების ჯანსაღი წესი, პერიოდული სკრინინგი არის გარანტია იმისთვის, რომ ჩვენ შვიდად გავაგრძელოთ ცხოვრება და თავიდან ავირიდოთ გართულებები, რომელიც შესაძლებელია რომ ავირიდოთ. ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა სწორი რეკომენდაციებისთვის.